თქმა უნდა არა. რა თქმა უნდა არა. მე პირადად არ მქონია მაგათთან შეხება, მაგრამ რასაც მე ეხლა ტელევიზორში უყურებ და აი სასამართლოებდა და ამ ახალგაზრდების აი რო თქვა აი უტყუარი დაჭერა და უსამართლოდ გასამართლება, მე სამართლიანად არ მიმაჩნია. არ მიმაჩნია. როდესაც მედიას არ აქვს საშუალება გადაღების და ხალხთან გამოტანის, ესე იგი ცრუ სასამართლოა ეს. ცრუა, მაგრამ ვერაფერს ვერ ხვდებით შვილი, ვერაფერს, აბსოლუტურად ვერაფერს. არ არის. მარტო ეგა, სხვა რამესაც გადავხედოთ. უამრავი რამეა მოსაგვარებელი. ხალხი დავშეულია. არა, არა. რატომ აი რატომ? რა ვერ გიპასუხებთ. ვერაფერს ვერ გეტყვით. რა არის, იცით, ნებისმიერი პოლიტიკური მხარე თავისებურად განსაზღვრავს სასამართლოს სამართლიანობას ან უსამართლობას. მე პირადად არ მქონია შეხება სასამართლოსთან და ვერ გეტყვით, რამდენად სამართლიანია ან უსამართლო. ახლა ზოგი სამართლიანია, ზოგი არა. სამართლიანობა აღარ არის ამ ქვეყანაში.